გილოცავთ ყველას მეგობრებო. დღეს პალმარი იუბილარია. დღეს შეუსრულდა მისი მოღვაწეობის 16 წელიწადი. მართლა ისე მიხარია, მგონია მართლა ჩემი დაბადების დღეა. მართლა, აი, როდესაც მე შემოვედი პალმარიში, ეს ჩემი ახალი დაბადების დღეა. კიდევ როდესაც ხდებოდა ჩემს ცხოვრებაში მნიშვნელოვანი მომენტები, როდესაც გრძნობ ახალ დაბადებას, ესე იგი ზუსტად ის დღეებია შენი დაბადების დღეები, იმიტომ რომ ადამიანი მარტო ერთხელ ფიზიკურად ხომ არ იბადება, იბადები ახალ საქმეებში, ახალ მიღწევებში, პიროვნულ გაუმჯობესებაში, ხო? რამდენ ნაბიჯსაც დგავ, იმდენჯერ ახალი ადამიანი ხარ. ხო და ახლა პალმარიმ მომცა თავისუფლების შეგრძნება, ისეთი მსუბუქი, ისეთი მარტივი, რაც შეიძლება რომ აი ზედმეტი ძალისხმევის გარეშე საოცნებოდ ისეთი მარტივი და ლამაზი რაღაცები აკეთო კომპიუტერიდან. ყველას შეგიძლიათ Canva-ს პროგრამაში, აქვს უფასო ვერსია და დაამზადოთ თქვენთვის სასურველი რეკლამები პალმარიში, რომ გქონდეთ წარმატება და მუდმივი დარიცხვები. ჩვენ ვართ სარეკლამო კომპანია. ჩვენ რეკლამას ვუწევთ პალმარის სერვისებს. ჩვენ ვართ სოციალური სარეკლამო ქსელი და აი ამას უნდა მოვერგოთ, მეგობრებო. გილოცავთ და აი თქვენთვისაც ყოფილიყოს როგორც ნათლობა, როგორც იუბილე ახალ საქმეში. ძალიან დიდი წამოწყების, ძალიან დიდი სიხარული. იმიტომ რომ რეალიზდეთ აი ამ სისტემაში, ნიშნავს, რომ მართლა მიხვიდეთ იმ ჩემს ხმამაღლა ნათქვამ მილიონებამდე. იმიტომ რომ ძალიან მომწონს რომ ვამბობ თამამად, რომ მინდა გამოვიმუშაო მილიონები. თუნდაც რუბლებში. ავალ ლარში მილიონერობამდეც. ასევე თქვენც იყავით და დარჩით ფულის და საერთოდ ფინანსების სიხშირეზე. ამას ხო ყველა უსმენთ დღეს, ანუ ბევრ ეზოთერიულ რაღაცას უსმენთ, ხო? რომ თურმე საჭიროა რომ გიყვარდეს საკუთარი თავი, მერე შეიყვარო ფულის ენერგია, შეიყვარო შენი ცხოვრება და ასე შემდეგ. და როდესაც ეს გეძლევა, აი მიმღებლობაზე არის ხოლმე შემდეგ მერე საუბარი, რომ მიმღებლობა უნდა გქონდეს. უნდა იცოდე, რომ იმსახურებ ყველაფერს საუკეთესოს. და მიიცი საშუალება პალმარის რომ იყოს შენთვის საუკეთესო, რადგან მასში უკვე ჩადებულია ეს. გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. როგორც თქვენს საკუთარ დაბადების დღეებს, ისე გილოცავთ პალმარის იუბილეს. მიყვარხართ.